Poliția a ჩატარებული ოპერატიული საგამოძიებო ღონისძიებების შედეგად 1998 წელს დაბადებული ბიჭი გამოძალვის ბრალდებით თბილისში დააკავეს. Გამოძიებამ დაადგინა, რომ არასრულწლოვანმა სოციალურ ქსელ Facebook-ში გამოგონილი სახელით შექმნა გვერდი, რომლის მეშვეობითაც დაუკავშირდა ამავე სოციალური ქსელის მომხმარებელ ორ არასრულწლოვან გოგონას, როგორც ერთ-ერთი სამოდელო სტუდიის მენეჯერი და შესთავაზა ონლაინ კონკურსში მონაწილეობის მისაღებად მისთვის ფოტოსურათები გადაეგზავნათ. Ბრალდებული დაპირდა გოგონებს, რომ შერჩევის შემთხვევაში გარკვეული თანხის ანაზღაურების პირობით აღნიშნულ კონკურსში მონაწილეობას მიაღებინებდა. Გოგონებმა მას საცურაო კოსტიუმში გადაღებული პირადი ფოტოები გაუგზავნეს, რის შედეგადაც ბრალდებულმა მათ 100 ლარის გადაცემა მოსთხოვა. Წინააღმდეგ შემთხვევაში ფოტოების გასაჯაროვებით დაემუქრა. Ერთ-ერთმა დაზარალებულმა არასრულწლოვან ბიჭს 50 ლარი, ხოლო მეორემ 70 ლარი და Canon-ის ფირმის ფოტოაპარატი გადასცა. Სამართა დამცავებმა ბრალდებულის პირადი ჩხრეკისას დანაშაულებრივი გზით მიღებული ფულის ნაწილი, ხოლო საცხოვრებელი ბინის ჩხრეკისას მისი პირადი კომპიუტერი მიტკიცება დამოიღეს. დაკავებული აღიარებს შადენი დანაშაულს. Თბილისში არასრულწლოვანი დავაკავეთ, რომელმაც სოციალურ ქსელში შექმნა გვერდი, რომლის მეშვეობითაც ორ არასრულწლოვან გოგონას ვითომდა კონკურსში მონაწილეობის მისაღებად, მოტყუებით გააგზავნინა პირადი ხასიათის ფოტოები და შემდეგ ამ ფოტოების გასაჯაროვების მუქარით ფული და ფოტოაპარატი გამოსალა. Დაკავებული აღიარებს ჩადენილ დანაშაულს. Გამოძიება გამოძალვის ფაქტზე მიმდინარეობს.